გამარჯობა. მე ცნობილი ტელეწამყვანი და თეატრისა და კინოს მსახიობი გახლავა. ახლა უკვე ახალ მზეზე ვარ. და თქვენ წარმოიდგინეთ ახალი იდეითა და ახალი ენერგიით დამუხტული. დღეიდან თქვენი ცხოვრება შეიძლება სრულიად მოულოდნელად რადიკალურად შეიცვალოს. ჰაპ. Ну как и курдебат, мегобребо. Мы и свар, ромелиц. Ара, эсара. Арцес. Арцес. Исмиту метес. Моклет, мы и свар, ромелиц, че излеба. Ткуэнс, маци варши издес, татан. Адва, гэрлили гэл дебло дедес. Ан, ткуэнс, садзине бэлши, тпебо дес. Ан, самса хуши, ткуэни упросис магиврат могевлинот. შეიძლება кейფის დროს კაი მოზრდილი ხანწითხელში კაი სამშობლოს უხალოს მოგევლინოთ. აი უკვე მირეკავენ. ალო? შეკვეთას ვიღებთ. კი ბატონო, ვისი გაკილვა გნებავთ თქვენი მეგობრის? აა, ძალიან კარგი, საცხოვრობს? დაერხა. გადმოერთე ახალ მზეზე. მიიღე მზის დარტყმა.